EMG წარმოგიდგენთ. გადაცემის სპონსორია მრავალფუნქციური პროექტი Axis Towers, თანამედროვეობის ახალი სტანდარტი. Axis Towers. გადაცემის სპონსორია ახალი ნათება. ახალი ნათება მე ვირჩევ სინათლეს. გადაცემის სპონსორია მწვანე ქალაქი ლისზე. გადაცემის გენერალური სპონსორია სამშენებლო მასალების კომპანია ნოვა. წარმოება, იმპორტი, ექსპორტი. ნოვა. მოგესალმებით ყველას. წარმატებულ შემოსავლიან და მშვიდობიან დღეს გიზურვებთ. ამასობაში რამდენიმე სუპერ საინტერესო ინფორმაცია. ვლადიმერ პუტინმა რუსეთსა და საქართველოს ოკუპირებულ რეგიონს რუსეთის მიერ საქართველოს ოკუპირებულ რეგიონს აფხაზეთს შორის შეთანხმების რატიფიცირება განახორციელა, რომელმაც აფხაზეთში მუდმივად მცხოვრები რუსეთის ცალკეული კატეგორიის მოქალაქეების მედიკამენტებითა და სამედიცინო ნაწარმით უზრუნველყოფის სფეროში თანამშრომლობას ითვალისწინებს. მოკლედ, РИА Новостის ინფორმაციით, შეთანხმება 2017 წლის 22 ივნისს მოსკოვში გაფორმდა, 22 ივნისის ამბავს უბრუნდებით. მაგრამ რატიფიცირება რეალურად ახლა არის მომხდარი. რამდენიმე თვის წინ გაფორმებული დოკუმენტი რუსეთის მოქალაქეთა უფლებების უზრუნველსაყოფად არის მიმართული, რომლებიც აფხაზეთში მუდმივად ცხოვრობენ და ამბულატორული მკურნალობის რეცეპტით მედიკამენტებისა და სამედიცინო ნაწარმის მიწოდების უფლება აქვს. მოკლედ, შეთანხმების თანახმად რუსეთის ფედერაცია აფხაზეთის მიერ შეტყობინების საფუძველზე ითვალისწინებს და მიმართავს ოკუპირებულ რესპუბლიკაში ფინანსურ დახმარებას და აფხაზეთის მიერ წამლებით უზრუნველყოფის ამოცანის რეალიზაციას ამოწყობს. ალბათ ბანალურად გავატარეთ და გაატარა ყველამ ეს ინფორმაცია, რომელიც პასუხია ბოლო წლებში ოკუპირებულ ტერიტორიებზე მაცხოვრებლებისათვის საქართველოს მხრიდან შექმნილ უპირატესობებზე, რაცაც ჯანდაცვის მომსახურება ჰქვია. არავისთვის დასამალი არ არის, რომ ავადმყოფთა და სნეულთა ტრაფიკი აფხაზეთიდან ჩვენს სხვადასხვა კლინიკებში საკმაოდ დიდი იყო და არის და ძირითადი დატვირთვა სწორედ დედაქალაქზე მოდიოდა. ფაქტია, რომ ჩრდილოელი მეზობელი ცდილობს დაუპირისპიროს უმაღლეს დონეზე და გაანეიტრალოს ყველა და ნებისმიერი შეხების წერტილი ქართველებსა და ოკუპირებულ რეგიონებში მაცხოვრებლებს შორის. და პრინციპში ამ გადაწყვეტილებამ შეიძლება გარკვეული გავლენა იქონიოს კიდეც ტრაფიკის შემცირებაზე, თუმცა პირველი ჩვენს აფხაზებს, ჩვენს მეგობრებს, ძმებს და დებს და ყველას ჯანმრთელობას უსურვებ. მეორე, პუტინის ეს გადაწყვეტილება და მორიგი დიდი დონაცია არის კიდევ ერთი დასტური, რომ ეკონომიკური და სოციალური კავშირების არ აქვს ალტერნატივა და ეს არის უმოკლესი გზა ოკუპირებული ტერიტორიების გამოთავისუფლებისა და მესამე, დიახ, ჩვენ გვჭირდება მეტი ხელმისაწვდომი, თანამედროვე ჯანდაცვა და მეტი ეკონომიკური ზრდა და რეგიონალური განვითარება, მეტი რუხის სავაჭრო ცენტრები, რომლებიც იმუშავებს ბოლომდე და შექმნის დიდ ეკონომიკურ და ფიზიკურ სავაჭრო ტრაფიკს, თანამედროვე საავადმყოფოების ზუგდიდში, რომელიც იმედია მალე დასრულდება და გაიხსნება. ფაქტია, რომ ნებისმიერ ჩვენ შედარებით ეფექტურ მოქმედებაზე ოკუპირებულ ტერიტორიებთან მიმართებაში მყისიერი რეაგირება ხდება, თუნდაც ძველი საბჭოური მეთოდებით, აგერ ჩაასხეს ფული მედიკამენტების უზრუნველყოფაში და დასრულდა, რომლის ნაწილსაც და უდიდესაც აუცილებლად მოიპარავენ ადგილზე თუ ფედერალურ დონეზე. ამიტომ ფანტაზია ჩვენ არ გვაკლია და უნდა გამოვიჩინოთ თავი და გავაგზავნოთ სიახლეებით. თუნდაც ასე, აფხაზეთისა და სამხრეთ ოსეთის დამოუკიდებლობის არაღიარების სანაცვლოდ
საქართველოში უცხოელი სტუდენტების უმაღლესი განათლება და ფინანსდება გასული წლების მსგავსად პროგრამა ცოდნის კარის ფარგლებში ჩამოსული უცხოელი სტუდენტები საქართველოში უფასოდ ისწავლიან, როგორც განათლებისა და მეცნიერების მინისტრის მოადგილემ BMG-სთან საუბარში განმარტა, პროექტი ორი მიმართულებით მუშაობს, ერთი გაცვლითი პროგრამა, მეორე და უმთავრესი კი არაღიარების პოლიტიკაზე დაფუძნებული თანამშრომლობა გახლავთ. გასულ წელს მაგალითად არაღიარების პოლიტიკის ფარგლებში 46 უცხოელი სტუდენტის განათლება და ფინანსდა. ქვეყნების ჩამონათვალში არის სურინამი, ფიჯი, ბურუნდი, გამბია, გაიანა, ლიბერია, ვანუატუ, ტუვალუ, ანტიგუა და ბარბუდა, კოლუმბია, სოლომონის კუნძულები, იემენი და ბელიზი. საქართველოს მთავრობამ უცხო ქვეყნის მოქალაქეებისათვის საქართველოში სწავლის ხელშეწყობის პროგრამა სწორედ გუშინ დაამტკიცა. ამოუჩინო თავი ყველა მიმართულებით და ყველასთვის კარგად დასანახად ისე რომ ჩვენს სასამართლო სისტემაზეც მივყვეთ წინ გადადგმული ნაბიჯების შესახებ რეალურად ხმელეთის ცვლილებების ეფექტებზე და შედეგებზე და დამეწმუნეთ ეს ეთერი და ჩვენი გადაცემები იქნება პირველი სივრცე სადაც ამ სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი მიმართულებების პროგრესის მისხალსაც არ დატოვებს უყურადღებოთ ამის პირობას პირადად მეგაძლევთ და სანამ აქამდე ჩვენ მივალთ მოდი ის რაც ჩვენ ვერ მოახერხეთ ქვეყანა და მოახერხა ყაზახეთმა ისო პრეზიდენტმა ნურსულტან ნაზარბაევმა ბრიტანელი მოსამართლეების დანიშვნის განკარგულებას მოაწერა ხელი უკვე ამ გადაწყვეტილების შედეგად ძალაში შევიდა ყაზახეთის კონსტიტუციის მუხლი რომელიც ქვეყანაში ახალი ტიპის სასამართლო სისტემის მოქმედებას განსაზღვრავს ბრიტანული სამართალი ასტანის საერთაშორისო საფინანსო ცენტრის AIFC ტერიტორიაზე მოქმედებს აი ესე ქვია ახალ სასამართლოს თავმჯდომარედ ყაზახეთმა ჯერ კიდევ 2005 წლებში ინგლისისა და უელსის სასამართლოს თავმჯდომარე ლორდი ჰარი კენეტ ვულფი მიიწვია ახალი სასამართლოს სხვა წევრები გაერთიანებული სასამართლოს ყოფილი მაღალჩინოსნები არიან ასტანის საერთაშორისო საფინანსო ცენტრის ტერიტორიაზე ახალ სასამართლოსთან ამოქმედდა სპეციალური საარბიტრაჟო სასამართლოც ეს ორივე უწყება სპეციალური ეკონომიკური ზონის ტერიტორიაზე არსებულ კომპანიებს შორის არსებულ დავებს გადაწყვეტს. ყაზახეთის მთავრობამ სპეციალური საფინანსო ზონისა და მასში ბრიტანული სასამართლოს დაწესების გადაწყვეტილება სწორედ საერთაშორისო ინვესტიციების მოსაზიდად გააკეთა და ის ყაზახეთის ეკონომიკის მოდერნიზაციის პროგრამის ერთ-ერთი მთავარი შემადგენელი ნაწილია. ასტანის საერთაშორისო საფინანსო ცენტრის სასამართლო ორპალატიანი იქნება. პირველი პალატა ყაზახი მოსამართლეებით არის დაკომპლექტებული, მათ ანგლო-ამერიკული სამართლის სისტემაში გადამზადება აქვს გავლილი. აი სასამართლოს მეორე სააპელაციო პალატას კი ლორდი ჰარი კენეტ ვულფი უხელმძღვანელებს. ორშაბათის ვაჭრობა მიადევნებდით თვალყურს უკვე მეორე დღეა ვოლ-სტრიტზე ამერიკული ინდექსების სრული ჩამოსვლით დასრულდა კრიპტო ბაზრის თემებს და ტურბულენს ძირითადი ინდექსებიც მიყვა. აი ესე ამბით ვიწყებთ საქმიან დილას და მომდევნო 3 საათის განმავლობაში კიდევ ბევრი საინტერესო ამბავი და რესპონდენტი გელით რეგ-თაიმის ფონზე. შვიდთებერვალს დილას საქმიანად იწყებენ. თათია ჩაფეჩაძის სტუმარი ხათუნა თოდაძე. ივაჭყონია მასპინძლობს თორნიკი ახობაძეს. სპორტულ რუბრიკაში ზაზა აბაშიძე და ბექა ბაციკაძე გოჩა სვანიძეს მასპინძლობენ. ნინო ზამბახიძის სტუმარი ნინო ჩიქოვანი იქნება. დილა საქმიანია TV პირველზე. მოგლეთ შვიდთებერვალს ვიწყებთ საკმაოდ საქმიანად და კარგი სასიხარულო ამბით. ლაშა ტალახაძე კიდევ ერთი ტიტულის მფლობელია, ამჯერად აღიარება ძალოსანთა საერთაშორისო ფედერაციისგან მოიპოვა. ტალახაძე მსოფლიოს 2017 წლის საუკეთესო ძალოსნად აღიარეს. წლის საუკეთესო ძალოსნის გამოსავლენად შესაბამისი საერთაშორისო ფედერაცია გამოკითხვას 2018 წლის დასაწყისშივე აკეთებს იანვარში. მოკლედ ქართველმა ძალოსანმა ოლიმპიურმა ჩემპიონმა ლაშა ტალახაძემ გასულ წელს ევროპისა და მსოფლიო ჩემპიონის ოქროს მედალი მოიპოვა. კიდევ ერთხელ BMG-ს გუნდის სახელით ულოცავთ ლაშა ტალახაძეს ამ მორიგ
აღიარებას. ცოტა გიორგი ამილოცავს და კიდევ ერთი კარგი ამბავი მაქვს დილიდან, აი ასე შემოჭრით დავიწყებ საქმიან დილას. რეჟისორ თამთა გაბრიჩიძის მიერ გადაღებული დოკუმენტური ფილმის სოუდაგარის დისტრიბუციის უფლება Netflix-მა შეიძინა. ხო და მისაოცი ამბავია ესეც. ფილმი სამცხე ჯავახეთშია გადაღებული და მოგვითხრობს მოხეტიალე ვაჭრის გელას ცხოვრებაზე, რომელიც კარტოფილის ძიებაში შემხედრი ადამიანების ისტორიებს გვიამბობს. ისტორია ქალაქში იწყება და სამცხე ჯავახეთის სოფლებამდე ჩადის, სადაც ფული კარტოფილია, მასზე ცვლიან მეორე ტანსაცმელს და საყოფა ცხოვრებო ნივთებსაც. სოუდაგარი გელას გამოჩენას აქ მოუთმელადელია. მოკლედ საინტერესო ამბავი ვითარდება და ახლა უკვე Netflix-ის მაყურებლისთვისაც. კი, მასეა, ჯომშვიდობის ანა, სოუდაგარი სანდენსის კინოფესტივალზე დოკუმენტური ფილმების კატეგორიაში პრიზის მფლობელი გახდა. დოკუმენტურმა ფილმმა მანამდე ფესტივალზე Hot Dogs Canadian International Documentary Festivalზე გაიმარჯვა. კიდევ ბევრი წარმატება სოუდაგარს, რომლის პრემიერაც საქართველოში გასული წლის მიწურულს შედგა და მისმა რეჟისორმა პრეზენტაციამდე ბევრი საინტერესო გაგვიმხილა ქალების ნარატივში სტუმრობისას ჩვენც და გვანცა ლაღიძის ერთგულ მაყურებლებსაც. მოდით ნახოთ რა მოგვიმზადეს დღევანდელი ეთერისთვის საინტერესო ქალების ნარატივში. Forbes-მა 2018 წლის მოთხოვნადი პროფესიები გამოაქვეყნა. მორიგი რეიტინგის დეტალები ქალების ნარატივის ფარგლებში. ფარმაცევტული კომპანიების ასოციაცია ადასტურებს, რომ მედიკამენტები ლარის გაუფასურების პროპორციულად გაძვირდა. ფარმაცევტული კომპანიების ასოციაციის ხელმძღვანელი ირინე ჭელიძე 4-შაბათის გადაცემის სტუმარია. ქართული ბრენდი პარფიუმერიაში 4-შაბათს ნინი რესულიძე და მარიამ ღლონტი გიშერის დამფუძნებლები ნარატივით. ეს ქალების ნარატივია. გვანცა ლაღიძესთან ერთად. გუშინდელ ეთერში გვაცავკი დაგვასწრო, მაგრამ ვერ გამოვტოვებ ერთ საქმიანი დილის მაყურებელს. ბრიტანული ჯაზის ლეგენდის Facebook გვერდზე მოხდრილ შესრულებას აუცილებლად გაგიზიარებ. ჯო სტოუნმა გამოქვეყნა სალომე კორკუტაშვილთან, იგივე სალიოსთან ერთად გადაღებული ვიდეო და მასში ქართველი მომღერალი ინგლისელ ჯაზ-უმენთან ერთად საკუთარ სიმღერას ასრულებს, რომელმაც ახტოვანება ძალიან ბევრ ადამიანში გამოიწვია, თანაც სრულიად საფუძვლიანი. Check that beat, prima toli karin is nida, sigoros no valen is nida, roro karamel mit tebi, rom chena naga week nebi, anu chwenga brin debi, prima toli karin is nida, sigoros no valen is nida, roro karamel mit tebi, rom chena naga week nebi, anu chwenga brin ამ შესრულების წარდგენამდე ჯო სტოუნი აღნიშნავს, რომ ვიდეო საქართველოში მისი ვიზიტის დროს გადაიღეს, როცა ბლექსი ჯაზ ფესტივალში იღებდა მონაწილეობას. ინგლისელი ჯაზუმენის არაერთი ჰიტი გვაქვს მოსმენილი, მართლა საუკეთესოდ არის შექმნილი და შეფასებული გრემის, British Awards და მრავალი სხვა პრესტიჟული მუსიკალური ჯილდოს მფლობელიც არის. სხვათა შორის ჯო სტოუნი 29 წლის გახლავთ. მის ანგარიშზე 4 ალბომია, რომელთაგან პირველმა სახელად You Had Me უდიდესი წარმატება მოუტანა, 2005 წელს ნომინირებული გახლდათ გრემიზეც. როგორც საუკეთესო ახალი სახე, ჯოს კარიერის განმავლობაში 14 მილიონი ალბომი აქვს გაიგო. გიორგი, სხვათა შორის არანაირი კავშირი არ აქვს ამ არაჩვეულებრივ შესრულებას თემასთან, რომელთაც ნინი ლონგურაშვილი შემოგვერდება ახლა, მაგრამ დროა მასაც ვათქვევინოთ 2-20 სიტყვა დილიდან. უთენია მოგვიყვება ელექტრომობილებზე, რომლებიც სულ რაღაც 10-20 წლის წინ საქმიანი დილა რომ არსებული იყო, მასზე როგორც პროექტზე ვისაუბრებდით, ან იდეაზე, რომლის განხორციელებაც საომალოდ არის დაგეგმილი. მოკლედ, ელექტრო და ჰიბრიდული მობილების წარმოება და პოპულარობა რამდენიმე ფაქტორით არის განპირობებული. ადრე თუ გვიან ნავთობის მოხმარება უნდა შემცირებულიყო, მისი ფასის და
გამონაბოლქვის თუ მავნებლური წვის გამო. მოდი აღარ გავაგრძელებ. დილომშვიდობისა ნინი. დილომშვიდობისა გიორგი. მივესალმები საქმენდილის მაყურებელსაც, თუმცა იქამდე სანამ საავტომობილო ინდუსტრიამ თუ რა შემოგთავაზა და რა გადაწყვეტა რომ 2018 წელს გვანახოს, მანამდე მინდა ვუთხრა მაყურებელს და ხაზი გაუსვა გუშინდელ ამბავს რომ იმას, რასაც ჩვენ 2018 წელს ვნახავთ დედამიწაზე მცხოვრებნი, ეს უკვე გუშინ მარსზე ნახეს. ის ტესლა მოდელი, რომელიც გუშინ წარმატებით გაფრინდა NASA-ს კოსმოსური სადგურიდან, ესე რომ ვთქვათ. მოკლედ ასე, საავტომობილო ინდუსტრიამ გადაწყვიტა რომ 2018 წელს მომავალს კიდევ უფრო დაუახლოვდეთ და ამისთვის მათ ელექტრომობილებსა და ჰიბრიდებს კიდევ უფრო მყარად მოაკიდებინეს ფეხი. ეს კი იმას ნიშნავს, რომ თანამედროვე ტექნოლოგიებით გაჯერებულ ავტომობილებში მძღოლი ფაქტობრივად უფუნქციოდ რჩება. რაც უნდა ველოდოთ 2018 წელს ჩვენ მიერ მომზადებული ჩართვა იმ უახლოეს სერიულ ავტომობილებს ეხება, რომელიც ძალიან მალე გამოჩნდებიან ბაზარზე. Tesla Model 3 ოფიციალურად საერთაშორისო ბაზარზე ხელმისაწვდომი, როგორც აღნიშნა 2018 წელს გახდება და ეს მხოლოდ მარჯვენა საჭიენ ავტომობილებს ეხება. ბრიტანელებს, ავსტრიელებს და მარცხენა საჭიანი ავტომობილების მომხმარებელ სხვა ქვეყნებს კი სანუკვარი Tesla Model 3-ის ლოდინი კიდევ დაახლოებით 3 წელი მოუწევთ. მისი სასტარტო ღირებულება საბაზრო კონფიგურაციაში 35,000 ამერიკული დოლარიდან იწყება და 97 კმ/სთ-იან სიჩქარის გავითარებისთვის მას 5.1 დაახლოებით 5.6 მეათედი წამი არის საკმარის. ეს კი იმაზე ნაკლები დროა, ვიდრე თქვენ მაყურებელმა დისტანციური მართვის პულტი აიღოთ და სხვა არხზე გადართოთ და ის იმედიც მაქვს, რომ ეს არ მოხდება. გეგმის მიხედვით უახლესი i-Pace გაყიდვაში 2018 წელს გამოჩნდება 100 კმ/სთ-იანი ნიშნულის მიღწევისთვის მას მხოლოდ 4 წამი სჭირდება და აკუმულატორების ერთი დამუხტვით 500 კმ-ს გადის. ბაზარზე გამოჩენის შემდეგ Mercedes, Jaguar I-Pace-თან და Tesla Model X-თან მოუწევს კონკურენცია. უახლოეს 2-3 წელიწადში კომპანია Audi ბაზარზე ელექტრომობილების ცალკეული სამოდელო რიგის წარმოქმნას აპირებს. ფლაგმანის როლს ახალ მიმართულებაში ჯერ კიდევ 2015 წელს წარმოდგენილი პროტოტიპის სერიული ვერსია crossover e-tron-ი შეასრულებს და საგულისხმოა, რომ Audi-სთვის ეს პირველი ელექტრომობილი იქნება. ტექნიკური და იურიდიული პრობლემების მიუხედავად 2014 წელს სტარტაპის ფარგლებში დაარსებული ამერიკული კომპანია Faraday Future საკუთარი პროდუქტის სრულყოფას განაგრძობს. crossover FF91 ამ კომპანიისთვის პირველი სერიული ავტომობილი გახდება. საგულისხმოა, რომ ჯერ კიდევ ბაზარზე გამოჩენამდე FF91 მის პირდაპირ კონკურენტს Tesla Model X უკვე ჯობნის. 100 კმ/სთ-იანი ნიშნულის მისაღწევად მას მხოლოდ 2.39 წამი სჭირდება. აი, ყველაფერი მაინტერესებს და ძალიან გამიხარდება ამ სოფლიო ბაზრის ტენდენციების ქართულ გზებზე სრულად ასახვა. სიმართლე გითხრათ, ძალიან ველოდები Faraday Future-ის მოძლიერებას. ინი, ჩვენთან რა ხდება ამასობაში, ეგეც რომ მითხრა. გიორგი, ჩვენთან ჰიბრიდული და ელექტრომობილები საქართველოში თანდათან პოპულარული ხდება. რომელიმე მოდელის ქართული წარმომავლობით გამოშვებას რომ ვერ დავაანონსებ, ალბათ ეს შენც იცი. სამაგეროდ შემიძლია გითხრა, რომ 2017 წლის დეკემბერში ელექტრომობილების მიერ მოხმარებულმა ელექტროენერგიამ 10025 კილოვატი შეადგინა. მაშინ როცა იმავე წლის იანვარში ეს მონაცემი 239 კილოვატი იყო. მონაცემებს თუ გავიხსენებთ, რინი გამოდის, რომ შარშან ელექტრომობილების მიერ დენის მოხმარება 42-ჯერ არის გაზრდილი, იმიტომ რომ მიახლოებითი რიცხვი დაახლოებით ასეთი იყო. კი, ანა, სწორედ ასეა დათვლილ ინფორმაციაში, რომელსაც კომპანია e-Space ავრცელებს და რომელიც საქართველოში ჯერჯერობით ერთადერთია ელექტრომობილების დამტენ სადგურებს ამონტაჟებს. კომპანიამ დამტენების დამონტაჟება 2016 წლის ნოემბერში დაიწყო და ამ დროისათვის მათი რაოდენობა 40-ს აღწევს. ჯამში 2017 წლის განმავლობაში ელექტრომობილების მიერ მოხმარებულმა ელექტროენერგიამ 49491 კილოვატი, ხოლო ავტომობილების დამუხტვის რაოდენობამ 6175 ტრანზაქცია შეადგინა. ნიო გურაშვილმა უკვე მოასწრო თავისი, ასე ვთქვათ, შესავალში ნიკაშელიას გარეშე, რომ და თქვენთვის გადმოეცა ის ინფორმაცია, რაც SpaceX-ის გიგანტური რაკეტაზეა საუბარი. ეს დედამიწაზე ყველაზე დიდი რაკეტა Falcon Heavy-ს NASA-ს კენედის კოსმოსური ცენტრიდან გაშვებას უკავშირდება. Falcon Heavy Elon Musk-ის SpaceX-ის მიერ დამზადებული სუპერ მძიმე კოსმოსური ხომალდი, რომელსაც დედამიწის ქვედა ორბიტაზე 70 ტონა ტვირთის გადატანა შეუძლია. ეს გიგანტური რაკეტა მოდიფიცირებული Falcon 9 მოდელია, ოღონდ ამ უკანასკნელის 2
გამწევით. Falcon Heavy-ს დიდი დრო დასჭირდა გასამართად. ხომალდი მზის გარშემო ძალიან ელიფსურ ორბიტაზე წითელ Tesla Roadster-ს გაიყვანს. ეს ორბიტა დროთა განმავლობაში მანქანას მარსთან ახლოს მიიყვანს და ამით ილონ მასკი თავის უმთავრეს გეგმას დაასახოს წითელი პლანეტა ადამიანებით საკუთარი თავითაც მათ შორის ცხადია მწვანე შუბს აუნტებს. SpaceX-მა უკვე დაიწყო მუშაობა სხვათა შორის Heavy-ს შთამომავალზე და მემაპატია და Big Fucking Rocket-ზე, რომელიც მარსი ადამიანების გადაყვანას შეძლებს. არ არსებობს 100%-იანი გარანტია იმისა, რომ ყველაფერი გეგმის მიხედვით შესრულდება. ახლა დამზადებული რაკეტები, რომლებიც ტესტირებას პირველად გადიან, ყოველთვის ვერ აღწევენ დანიშნულების ადგილს, თუმცა გუშინდელმა მაგალითმა აჩვენა, რომ ჯერჯერობით ყველაფერი არჩვეულებრივად მიტის. რა თქმა უნდა, მასკით შეგუებულია ამაზრს და წინასწარ ის დიდი მედებს საკუთარ გეგმებზე არ ამყარებს, მაგრამ არც ფარხმალის დაყევას არ აპირებს, როგორც ჩანს. ვახ, ელექტრომობილების მალე იქნება წარსული. ფრინავი ტაქსებია უკვე მომავლის პროექტებში. Toyota-მ და Intel-მა 100 მილიონი ჩადეს ინვესტიცია, სხვათა შორის ამ პროექტის რეალიზებისთვის. ფრინავი ტაქსი, რომელიც დრონის მსგავსია და ორჯერ სწრაფი იქნება ვიდრე ჰელიკოპტერი. ზომაშიც ნაკლებია და ტევადობად შესაბამისი აქვს 1 მფრინავი და 4 მგზავრი. ერთჯერადი დატვენით მას 240 კილომეტრის დაფარვა შეუძლია და ეს არაჩვეულებრივი გამოგონება სათუ არა კალიფორნიაში ბაზირებულ სტარტაპს ეკუთვნის ჯობი ავიაციონს და თქვენ წარმოიდგინეთ Uber-ის პრინციპზე იქნება მორგებული. ამასობაში კი კომუნიკაციების ეროვნულმა კომისიამ სილქნეთის მიერ ჯეოსელის შეძენის წინასწარი თანხმობის მიღების მოთხოვნაზე საჯარო ადმინისტრაციული წარმოება დაიწყო. მით ალბათ საქართველოში დავბრუნდით. საკომუნიკაციო კომპანიებს, რომლებიც აბონენტებს ფიქსირებული ქსელით, ეგრეთ წოდებული ქალაქის ტელეფონებით ემსახურება, მოხმარებელი 1 წლის განმავლობაში 10%-ით შეუმცირდა. RSG შემოსავლების სამსახურის ვებგვერდზე სასარგებლო წიაღისეულის ლიცენზირების ელექტრონული პროგრამა ამოქმედდა. ანა დარწმუნებული ვარ ეს ის არის ვისი თქმაც შენ გინდოდა, რასაც შენ აანონსებდი მთელი დილის განმავლობაში. კიდევ ბევრი საინტერესო ამბავი გლოვდება. ეს მხოლოდ დასაწყისია და არ არის სრულად ჩამონათვალი იმ სიახლეებისა, რომელსაც ბიზნეს სიახლეებში წარმოგიდგენს სულ რამდენიმე წამში. კომუნიკაციების ეროვნულმა კომისიამ სილქნეთის მიერ ჯეოსელის წილის 100% შეძენის წინასწარი თანხმობის მიღების მოთხოვნაზე საჯარო ადმინისტრაციული წარმოება დაიწყო. თანხმობის მისაღებად მხარეებმა კომისიას 29 იანვარს მიმართეს. კომისიის ცნობით კი გამომდინარე იქიდან, რომ ტრანზაქციაში მონაწილე ორივე ეკონომიკური აგენტი ვერტიკალურად ინტეგრირებულ ავტორიზებულ პირს წარმოადგენს, რომლებიც მნიშვნელოვან საბაზრო ძალაუფლებას ფლობენ, როგორც საცალო ბაზრის, ისე მასთან მჭიდროდ დაკავშირებულ სავითუმო ბაზრის სეგმენტზე 6 თებერვალს კომუნიკაციების ეროვნულმა კომისიამ ბაზრის შესაბამის სეგმენტზე არსებულ კონკურენციაზე შესაძლო გავლენის გამოკვლევის მიზნით საჯარო ადმინისტრაციული წარმოება დაიწყო. ამ კვლევის პროცესში კომისია ავტორიზებული პირებისაგან საჭირო დოკუმენტაციას გამოითხოვს. კომისიაში მოთხოვნილი დოკუმენტაციის დროულად წარდგენის შემთხვევაში კი კომპანიებისათვის თანხმობის მიცემის შესახებ გადაწყვეტილებას კომისია მაქსიმუმ 3 თვის ვადაში მიიღებს. საკითხის ზეპირი მოსმენა 2018 წლის 6 მარტს 15 საათზეა ჩანიშნული. საკომუნიკაციო კომპანიებს, რომლებიც აბონენტებს ფიქსირებული ქსელით ეგრეთ წოდებული ქალაქის ტელეფონებით ემსახურება, მომხმარებელი 1 წლის განმავლობაში 10%-ით შეუმცირდა. გასული წლის დასაწყისში ჯამში ქსელს 746,000 აბონენტი ჰყავდა, 2017 წლის ბოლოს კი ეს რიცხვი 675,000-მდე შემცირდა. აბონენტების სერვისის მქონე ყველა ოპერატორი შეუმცირდა, სილქნეთს 7%, მაგთის 23%-ით, ახალ ქსელებს 17%-ით. ბოლო 4 წელში ფიქსირებული ტელეფონების მომხმარებელთა რაოდენობა
რაოდენობა თითქმის განახევრებულია. 2013 წელს ქალაქის ტელეფონებს მილიონზე მეტი მომხმარებელი ჰყავდა. აბონენტებზე მეტად კი ქსელის ოპერატორებს შეუმცირდა შემოსავლები, მაგალითისთვის 2013 წელს კომპანიებმა ამ სერვისიდან 76 მილიონი ლარის შემოსავალი მიიღეს, 2017-ში კი ამ შემოსავლის მთლიანი მოცულობა 43 მილიონამდეა შემცირებული, კლება 54%-ს უტოლდება. ანაკლის სპორტამდე საავტომობილო გზის და რკინიგზის მშენებლობისთვის დეტალური პროექტების მომზადება იტალიურ კომპანიას სურს. იტალიური SPIA Engineering-ი ერთადერთი კომპანიაა, რომელიც ტენდერებში იღებს მონაწილეობას. კომპანია დეტალური დოკუმენტაციის მომზადებაში 9,46 მილიონი ლარის მოთხოვნის წინადადებას აყენებს. ტენდერის ზედაჭერი კი ამ შემთხვევაში 10,9 მილიონია. თუ კომპანია გამარჯვებულად გამოცხადდება, მან ანაკლის ღრმატყუა პორტთან მისასვლელი საავტომობილო გზის, რკინიგზის და შესაბამისი ინფრასტრუქტურის მშენებლობისათვის პროექტი 13 თვეში უნდა მოამზადოს. ჩვენ გავაცნობიერეთ, რომ საქართველოს დღემდე სჭირდება ჩვენი დახმარება და რეკომენდაციები სხვადასხვა მიმართულებით. ეს საქმის კურსთან ევროკავშირის ელჩმა განაცხადა. იანუს ჰერმანის თქმით, ვაჭრობის ლიბერალიზაციის კუთხით დიდი ნაბიჯები გადაიდგა, თუმცა ევროკავშირის ბაზრის ფართოდ გახსნა და შესაძლებლობების სრული ათვისება ჯერ კიდევ არ მომხდარა, განსაკუთრებით კონკრეტულ სფეროებში, მაგალითად სოფლის მეურნეობის მიმართულებით, რადგან მოლოდინები, რაც თავდაპირველად იყო ორმხრივ ვაჭრობასთან დაკავშირებით, ნაწილობრივ გამართლდა, თუმცა რჩება გამოწვევებიც. პროდუქციის ხარისხი და წარმოდობა ეს არის ის ორი ძირითადი ასპექტი, რაზეც იანუს ჰერმანი აპელირებს. ჩვენ ვაცნობიერებთ, რომ საქართველოს დღემდე სჭირდება ჩვენი დახმარება და რეკომენდაციები სხვადასხვა მიმართულებით. ქართული მეწარმეები და ადგილობრივი კომპანიები პოტენციური ექსპორტიორები არიან და ჩვენი მხარდაჭერა სწორედ მათკენ უნდა იყოს მიმართული. სადაო არ არის ის საკითხი, რომ თუ თქვენ გსურთ ევროკავშირის ბაზარზე შესვლა და პოზიციონირება წარმატებით, ამისთვის აუცილებელია პროდუქციის წარმადობისა და ასორტიმენტის გაზრდა, ისევე როგორც ხარისხის უმაღლესი მოთხოვნების დაკმაყოფილება. ამისთვის კი ქვეყანას სჭირდება ინვესტიციები. ჩვენი რესურსი და ყურადღება ახლა სწორედ ინვესტიციებისკენ უნდა მივმართო. ღრმა და ყოვლისმომცველი ვაჭრობის შეთანხმების ფარგლებში ჩვენ მაქსიმალურად უნდა მოვახდინოთ კონცენტრირება პოტენციურ ექსპორტიორებზე და შევუწყოთ ხელი მათ განვითარებას. კატახტარის კორპორატიულ საქმეთა დირექტორი ნაწილობრივ ვიზიარებს მოსაზრებას იმასთან დაკავშირებით, რომ ხარისხი და წარმადობის გაუმჯობესება ქართული კომპანიებისათვის მთავარი და გამორჩეული გამოწვევა. ნიკოლოზ ხუნძაკიშვილის განმარტებით მთავარია ყველა კომპანიამ გააცნობიეროს ევროკავშირის ბაზრის კონკურენტუნარიანობის საკითხი და მონახოს ნიშა, სადაც თავის დამკვიდრებას და განვითარებას შეძლებს. რაც შეეხება ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი საექსპორტო პროდუქტის წარმოებელ კომპანიას მეღვინეობა ხარებას, აქ თვლიან, რომ ეს გამოწვევა ცხადია საწყის ეტაპზე იდგა, თუმცა ახლა ეს პრობლემას არ წარმოადგენს. ქართული კომპანიები, რომლებიც ექსპორტზეა ორიენტირებული, ძალიან ბევრი უკვე კონკურენტუნარიან პროდუქტს ქმნის, მაგრამ გამოწვევა, რა თქმა უნდა, რჩება მდგრადობა მიწოდების ევროკავშირის ბაზარზე. რაც იმას ნიშნავს, რომ ჩვენი შეზღუდული რაოდენობის წარმოებული პროდუქცია არ იქნება კონკურენტული, ვთქვათ, დიდ ქსელებში შესატანად. ეს არის ნომერ პირველი გამოწვევა, რაც შეეხება ხარისხის ვთქვათ, გაუმჯობესება დღით-დღე ხდება და ეს არის პრაქტიკულად იმ ინვესტიციების ვთქვათ, სანაცვლოდ, რომელიც ამ პროცესს თანძდევს. ვიცით რა, ახლა როგორც აღნიშნე, უკვე ხარისხის კუთხიდან გამომდინარე, პრინციპში ყველანაირ სტანდარტს ვაკმაყოფილებთ, ანუ ეს არ არის ჩვენთვის ახალი, რომ რაღაცა სტანდარტებს უნდა დავექვემდებაროთ, რომ შევძლოთ ევროკავშირის ბაზარზე შესვლა და ოპერირება უკვე ჩვენი კომპანიის წარმადობაც, როგორც გითხარით, ახლა 6 მილიონ ფოტოს უკვე ვაწარმოებთ წელიწადში. და ჯერჯერობით სამწუხაროდ მოთხოვნა იმდენად დიდი არ არის ევროკავშირის ქვეყნებიდან, რომ თქვათ ეს 6 მილიონი ბოთლი აითვისონ. და ჩემი აზრით სავსებით რეალური არის, რომ ანუ მონდომებით და რაღაც გარკვეული ინვესტიციების საფუძველზე კომპანიებმა დააკმაყოფილონ ყველა ის სტანდარტი და შევძლოთ და გავიდეთ უკვე იმ ბაზარზე, რაზეც გვაქვს საუბარი. პრინციპში ჩემი აზრით არანაირ პრობლემას არ უნდა წარმოადგენდეს. წიაღის ეროვნულ სააგენტოს მაია ზავრაშვილი უხელმძღვანელებს სააგენტოს ხელმძღვანელი კერძო სექტორის დიმიტრი ხუმსიშვილმა წარუდგინა. ეკონომიკის და მდგრადი განვითარების მინისტრმა წიაღის სექტორში მომუშავე ლიცენზიანტი კომპანიების წარმომადგენლებს დარგში მიმდინარე და დაგეგმილი რეფორმები გააცნო. მისი განცხადებით მთავრობის პრიორიტეტულ რეფორმებს შორისაა სამთო-მოპოვებითი სექტორის რეგულირების მიმართულებაც და მნიშვნელოვანია ბოლო წლების ტენდენციები საქართველოში წიაღის სარგებლობის მოთხოვნასთან მიმართებაში, კერძოდ 2014 წელთან შედარებით
განვითარებით პრაქტიკულად გაორმაგდა მოთხოვნა სარგებლობის ლიცენზიებზე, განსაკუთრებით გაზრდილია მოთხოვნა სამშენებლო ნედლეულზე. როგორც დიმიტრი ხუმციშვილმა აღნიშნა, ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკის მხარდაჭერით დაიწყება წიაღის სექტორის ფართომასშტაბიანი რეფორმაც. 2018 წელს ასევე შემუშავდება საერთაშორისო სტანდარტების შესაბამისი პოლიტიკის და სტრატეგიის დოკუმენტი, რომლის საფუძველზეც ახალი საკანონმდებლო პაკეტი მომზადდება. 20 თებერვლიდან შემოსავლების სამსახურის ვებგვერდზე RSG სასარგებლო წიაღისეულის ლიცენზირების ელექტრონული პროგრამა მოქმედება. ესეც ეკონომიკის და განვითარების სამინისტროს წიაღის ეროვნული სააგენტოს ხელმძღვანელის ინფორმაცია. მისი განცხადებით, ახალი პროგრამა უზრუნველყოფს თითოეული ლიცენზიის გაცემის, მასში ცვლილების, ლიცენზიის ფარგლებში წარმოდგენილი წლიური ანგარიშების, ასევე რეგულირების საფასურის ანგარიშების შესახებ ინფორმაციის ელექტრონულად წარმოების შესაძლებლობას. ბაგრატ მეზურიშვილი საავტორო ყველს ჭყვიც ახალ საწარმოში დაამზადებს, რომელიც ლილოში ააშენა. მეზურნიშვილმა BM-ის განუცხადა, საწარმო ამ ეტაპზე სურსათის ეროვნულ სააგენტოში სპეციალურ პროცედურებს გადის და რაც მას თანამედროვე სტანდარტების დანერგვაში დაეხმარება, აღნიშნავს ის. ეს კი მეწარმეს მისცემს საშუალებას, რომ ყველი, რომელსაც ამჟამად ოჯახურ პირობებში ამზადებს, ექსპორტზე გაიტანოს და ადგილობრივ სუპერმარკეტებშიც გაყიდოს. მეზურნიშვილი ჭყვეთის ბრენდის ქვეშ 27 სახეობის ყველსაწარმოებს, რომლის დამზადების ტექნოლოგიაც თავად მოიფიქრა. ნაწარმს საკუთარ მაღაზიაში ყიდის ტურისტულ უბანში, მშრალი ხიდის მიმდებარე ტერიტორიაზე. ძირითადი მომხმარებლებით სწორედ უცხოელი ტურისტები არიან, კილოგრამი ყველის ფასი კი 99 ლარია. ინტბეწარმი ამბობს, რომ ჭყვიტის მიმართ უცხოელების ინტერესი ძალიან დიდია და ყველის ნიმუშები მას გაგზავნილი აქვს საფრანგეთში, გერმანიაში, მოსკოვში, პეტერბურგსა და ყაზანში, სადაც საჭირო ნებართვების მოპოვების შემდეგ უკვე ექსპორტს გეკმავს. მთავრობის დადგენილების თანახმად თბილისში ლუბლიანის ქუჩაზე მიწის ნაკვეთი გამოიყო, სადაც ინფექციური საავადმყოფოს ახალი შენობა აშენდება. პროექტის ღირებულება $1 მილიონ შეადგენს. ამ პროექტისთვის მუნიციპალური განვითარების ფონდს 315,000 ლარი ჯანდაცვის სამინისტრომ უკვე გადაურიცხა. სამინისტროს ინფორმაციით, სატენდერო პირობებით 20-მდე კომპანიაა დაინტერესებული, მათ შორის 2 ოცხური საპროექტო სამშენებლო ორგანიზაციაა. პარალელურად უწყებათა შორისი კომისიის გადაწყვეტილებით ცენტრს გადაუდებელი სარემონტო სამუშაოებისათვის წინა წლების განმავლობაში აკუმულირებული $1 მილიონ ლარზე მეტი მოგების რეინვესტირების ნებართვა აქვს. ინფექციური პათოლოგიის, შიდსის და კლინიკური იმუნოლოგიის სამეცნიერო პრაქტიკული ცენტრის პროექტებისა და მშენებლობისათვის კი საერთაშორისო ტენდერის ვადა 14 თებერვალს იწურება. საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლების და მათი ოჯახის წევრების ჯანმრთელობის დაზღვევას კომპანია იმედიელი უზრუნველყოფს. სამედიცინო დაზღვევის უმსხვილესი გარიგების ღირებულების ხელშეკრულების მიხედვით 11,5 მილიონ ლარს აღწევს. სადაზღვევო კომპანიის მფლობელი კი საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფია, რომელთა ინფორმაციითაც ტენდერში გამარჯვების შედეგად მათი დაზღვეულების რაოდენობა 65,000-ით გაიზრდება. აი ასეთი ამბები გვაქვს ბიზნეს სიახლეების პირველ ნაწილში. ახლა კი დრო არის, რომ სულ რამდენიმე წამში გავიგოთ რა ხდება სავალუტო ბაზარზე. რეკორდული სიმაღლეების დაპყრობის შემდეგ Dow Jones-ის ინდექსმა ერთ დღეში 1200 პუნქტი დაკარგა. ამ თითქმის 5%-იანი ვარდნა აჩვენა 4.6%, რაც რეკორდულია მისი ისტორიის მანძილზე, ასევე რეკორდულია პროცენტულ გამოსახულებაში 2011 წლის აგვისტოდან, როცა ევროზონაში კრიზისი მძინვარებდა. მინუსია Standard & Poor's-ის, S&P 500-ის უკაცრავად S&P 500-იც აკაც 4%-იანი ვარნი დასრულებული ორშაბათი მისთვის ბოლო 6 წლის განმავლობაში ყველაზე ცუდი დღე აღმოჩნდა. Bloomberg-ის ცნობით ინდექსების ვარდნა დაემთხვა კომპანია Schaefer Corp-ის ქარხანაში შეერთებული შტატების პრეზიდენტის გამოსვლას. სადაც ის ამერიკული ეკონომიკის წარმატებებზე საუბრობდა, მათ შორის საგადასახადო რეფორმაზე. საფონდო ინდექსების ვარდნა კი ტრამპის გამოსვლისას არ უხსენებია.
Associated Press-ი აღნიშნავს, რომ შეერთებულ შტატებში ვარდნა გასულ პარასკევს დაიწყო ინვესტორებს ინფლაციის ტემპი და საპროცენტო განაკვეთები საკმაოდ სერიოზულად აშფოთდა და ეს არის ტრამპის გამოსვლა. Bloomberg-ის ცნობით საფინანსო ინდექსების ჩამოშლამ 500 უმდიდრესი ადამიანის ქონება ერთ დღეში ერთბაშად 114 მილიარდით შეამცირა. ყველაზე მეტად დაზარავდნენ ძალიან რო არ ინერვიულოთ, მაგრამ მაინც რომ იცოდეთ, უორენ ბაფეტი მისი ქონება 5 მილიარდ 100 მილიონი დოლარით შემცირდა. აი ესეთი ამბავია. და სანამ ახლა ბოლომდე ესეთ გულდაწყვეტილს დაგტოვებთ ამ 7 თებერვლის დილით, მოდით საქართველოს ამბებისგან გადმოვინაცვლოთ. ერთი რაც შემიძლია გითხრათ, ლონდონის ბირჟაზე გასული კომპანიების ამბებია, ანუ საქართველოსდან გასული კომპანიების, თან არაუშავს საკმაოდ კარგი საქართველოს ბანკის აქციებზე ფასი გაზრდილია, საფონდო ბირჟაზე ბანკის 50 აქცია არის გასხვისებული, თითო ასლარად, პაკეტის ღირებულება 5000 შეადგინა, ბანკის ფასიანი ქაღალდები ბოლო გარიგებიდან 3%-ზე მეტად არის გაზრდილი, მისი საბაზრო ღირებულება 2 მილიარდ 782 მილიონი ლარია. აი რაც შეეხება საქართველოს სავალუტო ბაზარს ეროვნული ბანკით ინფორმაციით ამ შემთხვევაში დოლარი ნახევარი თეთრით გამყარდა 2 ლარი და 46 თეთრი შეადგინა, გაუფასურდა ევრო 3 ლარი და 6 თეთრი. 65 თეთრი არის ლირა, ფუნტის შესაძენად 3 ლარი და 54 თეთრი დაგჭირდება. დავიდეთ ამინდის პროგნოზზე და სულ მალე უკვე დაგიბრუნდებით. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development. გარემოს ეროვნული სააგენტო გვატყობინებს, რომ ამინდი საქართველოში სამხრეთიდან მოქმედი თბილი ჰაერის მასებით იქნება განპირობებული. დრო გამოშვებით ღრუბლიანების მომატება მოსაოდნელი. დასავლეთ საქართველოში უნალექო ამინდი იქნება, აღმოსავლეთში კი ზოგან შესაძლოა აღინიშნებოდეს მცირე წვიმა და ნისლი. ზოგან იქროლებს აღმოსავლეთის მიმართულების ქარით. სოხუმში მაგალითად 14 გრადუსი იქნება, თუმცა უმეტესად უნალექოდ ჩაივრის დღე. ბათუმში 13 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა, ქობულეთში 14 გრადუსი დაფიქსირდება. ფოთშიც 14 გრადუსი ამოსაოდნელი. ქუთაისში კი 16 გრადუსი იქნება მაქსიმალური ტემპერატურა. ზუგდიდში 15 გრადუსია ნავარაუდები, ოზურგეთში ასევე 15 გრადუსი იქნება, ონში 9 გრადუსამდე გათბება ჰაერი, გორში კი 13 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა. ცხინვალში უმეტესად უნალექო დღე არის მოსაოდნელი და 12 გრადუსი იქნება, მარნეულშიც 12 გრადუსი დაფიქსირდება, რუსთავში 11 გრადუსია მაქსიმალური ტემპერატურა დღის განმავლობაში მოსაოდნელი, ისევე როგორც ახალციხეში. ბორჯომში 10 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა, ბაკურიანში 6 გრადუსი იქნება, ახალქალაქში კი -7 გრადუსია ნავარაუდები. სტეფანწმინდაში 4 გრადუსი დაფიქსირდება, თელავში შესაძლოა იყოს მცირე წვიმა და თან ნისლიც, 10 გრადუსი იქნება დღის განმავლობაში ტემპერატურა და რაც შეეხება დედაქალაქს, რო გამოშვებით ღრუბლიანობა მოიმატებს, უმეტესად უნალექოდ, დილით შესაძლოა იყოს ნისლიც, სუსტი ქარის და დღის განმავლობაში ტემპერატურა იქნება მაქსიმუმ 10 გრადუსი. მადლობა ანას, ველით მას წამყვანების ძირითად ლოკაციაზე. ჩვენ უკვე დავიწყებთ ჩვენს მასპინძლობას ნომრებისას. სულ რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით რეკლამის შემდეგ. გადაცემის სპონსორია მრავალფუნქციური პროექტი Axis Towers-ი, თანამედროვეობის ახალი სტანდარტი. Axis Towers. გადაცემის სპონსორია ახალი ნათება. ახალი ნათება მე ვირჩევ სინათლეს. გადაცემის სპონსორია მწვანე ქალაქი ლისზე. გადაცემის გენერალური სპონსორია სამშენებლო მასალების კომპანია ნოვა. წარმოება, იმპორტი, ექსპორტი. ნოვა. რა არის დისკრიმინაცია? როდესაც სამსახურიდან პოლიტიკური შეხედულების გამო გათავისუფლებენ. როდესაც დასაქმება შეუძლებელია. როდესაც მომსახურებაზე უარს მეუბნებიან. როდესაც არ მაქვს დამოუკიდებლად გადაადგილების საშუალება. როდესაც არ მაძლევენ ჩემს შვილთან დარჩენის უფლებას.
საქართველოს კანონმდებლობით დისკრიმინაცია აკრძალულია რასის, კანის ფერის, ენის, სქესის, ასაკის, მოქალაქეობის, წარმოშობის, დაბადების ადგილის, საცხოვრებელი ადგილის, ქონებრივი ან წოდებრივი მდგომარეობის, რელიგიის ან რწმენის, ეროვნული, ეთნიკური ან სოციალური კუთვნილების, პროფესიის, ოჯახური მდგომარეობის, ჯანმრთელობის მდგომარეობის, შეზღუდული შესაძლებლობის, სექსუალური ორიენტაციის, გენდერული იდენტობისა და გამოხატვის, პოლიტიკური ან სხვა შეხედულების ან სხვა ნიშნის გამო. ლუკოილი უმსხვილესი მსოფლიო ბრენდი მხოლოდ უმაღლესი ხარისხის ევროპული საწვავი ლუკოილი სისწრაფის ფორმულა აქცია ნოვაში ფერადი პროფნასტილი კვადრატული მეტრი 9 ლარი და 50 თეთრიდან თუნუქის პროფნასტილი 8 ლარიდან ნოვა იყიდე პირველისგან საბერძნეთის სამყუანმა ტუროპერატორმა მუზენიდის ტრეველმა საბერძნეთის საგზურებზე წინასწარი დაჯავშნა დაიწყო. დაგეგმე შენი დასვენება დღეს საბერძნეთის საუკეთესო კურორტებზე, ყველაზე ხელმისაწვდომთან. ისარგებლეთ წინასწარი ჯავშნის პრივილეგიით. საბერძნეთში დასვენება ასეთი ხელმისაწვდომი არასოდეს ყოფილა. 40%-მდე ფასდაკლება. გადახდის და თარიღის შეცვლის ლოიალური პირობები. აღმოაჩინე მთელი საბერძნეთი მუზენიდის ტრეველთან ერთად. ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ საქართველოს ტურისტულ სააგენტოებს. ან ესტუმრეთ ჩვენს ვებგვერდს muzenides.g. რეიტინგის 100%-იანი ზრდა. წარმატებული 2017 წლის შემდეგ ტელეკომპანია 2018 წლის სეზონს ხსნის. პირველი მთელი კვირა თქვენს სამსახურში. ორშაბათიდან პარასკევის ჩათვლით დღის ამბები დღეში ორჯერ, 2-ზე და 4-ზე. ყოველ დღე საღამოს 2 საათიანი ეთერი. ორშაბათი ხალხის პოლიტიკა, სამშაბათი რეაქცია, 4შაბათი პოლიტმეტრი, 5შაბათი ისევ რეაქცია. პარასკევს კვირის ბოლოს ტელეკომპანიის საავტორო გადაცემების წამყვანების ერთობლივი თოქ-შოუ პირველები. მთელი კვირის განმავლობაში ბიზნეს მედია ყველაზე საქმიანი გადაცემებით. პირველები ინგა გრიგოლია, აქ არის ძალიან ბევრი ადამიანი ამ ჩუქში. დიანა ტრაპაიძე, ნინო ჟიჟილაშვილი, ჩვენთან ერთად ახლა არიან უხუცესები, ლევან ჩხაიძე, ვეხედავთ ახლა კადრში თუ რა ხდება. ვახო სანაია, ისმოდა ძლიერი აფეთქების ხმა, ჩვენ ვიმყოფებოდით ამ კორპუსის სახურავზე. გიორგი ისაკაძე. ამან რეალურად შექმნა პლატფორმა, შექმნა სხვა გადაცემა. ტელეკომპანია პირველის გამოცდილი გუნდი და ახალი ამბები, ახალი თაობის ჟურნალისტებით. 2018 წელი, ახალი სეზონი, ტელეკომპანია პირველზე. BMG წარმოგიდგენთ. Forbes-მა 2018 წლის მოთხოვნადი პროფესიები გამოაქვეყნა. მორიგი რეიტინგის დეტალები ქალების ნარატივის ფარგლებში. ფარმაცევტული კომპანიების ასოციაცია ადასტურებს, რომ მედიკამენტები ლარის გაუფასურების პროპორციულად გაძვირდა. ფარმაცევტული კომპანიების ასოციაციის ხელმძღვანელი ირინე ჭელიძე 4შაბათის გადაცემის სტუმარია. ქართული ბრენდი პარფიუმერიაში 4შაბათს. ნინი რესულიძე და მარიამ ღლონტი გიშერის დამფუძნებლები ნარატივით. ეს ქალების ნარატივია. ვანცა ლაღიძესთან ერთად. სამოქალაქო თვითმფრინავების ნაწილების ქარხნის დანადგარებით აღჭურვა დაიწყო. საპარტნიორო ფონდისა და ისრაელის კომპანიის ერთობლივი პროექტი და ფონდის მიმდინარე და დაგეგმილი საქმიანობა. საპარტნიორო ფონდის ხელმძღვანელი დავით საგანელიძე უპასუხებს საქმის კურსის შეკითხვებს. საქართველოს მიერ მოხმარებული ელექტროენერგია იზრდება, უკავშირდება თუ არა მოხმარების ზრდა ბიტკოინსთან დაკავშირშია ყველაფერთან აფხაზეთი. სალომე მეცხვარიშვილი თემის დეტალებით. თავარი ეკონომიკური და ბიზნეს მოვლენების საქმის კურსში ზუსტად 15 საათზე TV პირველზე ბექა ბაციკაძე და დავით ჯალაღონია ჩაგაყენებთ.
TV პირველი თანამგზავრზე. სატელიტური მაუწყებლობის ყველაზე თანამედროვე DVB-S2 სტანდარტის MPEG-4 ფორმატში. თანამგზავრი Azerspay 1, აღმოსავლეთის 46 გრადუსი, სიხშირე 11094 MHz, პოლარიზაცია ჰორიზონტალური, სიმბოლური სიჩქარე 30000 კილობიტი წამში. შესწორების კოდი 5/6. TV პირველი საქართველოში და მსოფლიოში. გადაცემის სპონსორია მრავალფუნქციური პროექტი Axis Towers-ი, თანამედროვეობის ახალი სტანდარტი. Axis Towers. გადაცემის სპონსორია ახალი ნათება. ახალი ნათება მე ვირჩევ სინათლეს. გადაცემის სპონსორია მწვანე ქალაქი ლისზე. გადაცემის გენერალური სპონსორია სამშენებლო მასალების კომპანია ნოვა. წარმოება, იმპორტი, ექსპორტი. ნოვა. ინფექცირების რისკის შემცველი და უსაფრთხო ქცევები ინფექციური ნარკოტიკების მომხმარებლებში ამ სახელწოდებით საერთაშორისო ფონდმა კურაციომ მორიგი კვლევა გამოაქვეყნა. ამ კვლევის მიხედვით ირკვევა, რომ ნარკოტიკის პირველი მოხმარებისა და ინექციური ნარკოტიკის მოხმარების დაწყების საშუალო ასაკი 15-16 წელს და 18-20 წელს შეადგენს. კიდევ რა გამოვლინდა ბოლო კვლევის მიხედვით ვრცლად თათია ჩაფიჩაძე გააგრძელებს ახლა ამ თემაზე საუბარს. თათია, დილამშვიდობის. დილამშვიდობისა. ფონდის მიერ ჩატარებული კვლევა ერთის მხრივ ინექციური ნარკოტიკების მომხმარებელთა ზომეს და მეორეს მხრივ მათ ქცევას აფასებს. კვლევა საქართველოს 7 ქალაქში ჩატარდა და მიღებული მონაცემების მიხედვით გაირკვა, რომ 2016 წელს საქართველოში ინექციური ნარკოტიკების მომხმარებელთა სავარაუდო რაოდენობა 7 ქალაქის საშუალო მაჩვენებლის მიხედვით 52500 იყო, რაც 2014 წელთან შედარებით 2800 ერთეულით მეტი, ანუ 2014-ში 59700 იყო ეს მონაცემი. რაც შეეხება ნაციონალურ პრევალენტობას 2016 წელს 18-64 წლის მოსახლეობაზე გათვლებით ეს მონაცემი 2.24%-ის ფარგლებში, ხოლო 2014-ში 2.2%-ის ფარგლებში მერყეობდა. მნიშვნელოვანია, რომ აღინიშნოს, რომ 2016 წელს როგორც საშუალო, ასევე მედიანური მაჩვენებლებით გაანგარიშებით მიღებული ინექციური ნარკოტიკების მომხმარებელთა სავარაუდო რაოდენობა მეტია წინა წლებში მიღებულ რაოდენობაზე, რაც იმაზე მიუთითებს, რომ ბოლო წლებში სახეზეა ინექციური ნარკოტიკების მომხმარებელთა რაოდენობის ზრდის მყარი ტენდენცია. კვლევის შედეგები მიუთითებს, რომ ინექციური ნარკოტიკების მომხმარებელს დაბალი სოციო-ეკონომიკური სტატუსი გააჩნიათ, რესპონდენტთა დიდი უმრავლესობა უმუშევარია და გამოკითხულთა 55%-ის ყოველთვიური შემოსავალი 300 ლარზე ნაკლებია. უნდა აღინიშნოს ისიც, რომ ნარკოტიკის პირველი მოხმარებისა და ინექციური ნარკოტიკის მოხმარების დაწყების საშუალო ასაკი 2012 წლის შემდეგ არ შეცვლილა და შესაბამისად დღესაც 15, 16 და 18 და 20 წელს შეადგენს. მე მაინც თათია მაინტერესებს რომელია ყველაზე ხშირად მოხმარებადი საინექციო ნარკოტიკული ნივთიერებები და თუ არსებობს რაიმე ახალი ტენდენცია ზოგადად ამ კუთხით. კი, ამ თემაზეც არის კვლევაში საუბარი. 2017 წლის კვლევის თანახმად ბუპრენორფინი და ჰეროინი არის ყველაზე ხშირად მოხმარებადი საინექციო ნარკოტიკული ნივთიერებები. ბოლო თვის განმავლობაში ყოველი მეორე ნარკოტიკის მომხმარებელი იკეთებს სუბოტექს და სუბოქსინს, რაც 2015 წელთან შედარებით ორჯერ მაღალი მაჩვენებელია. მცირედით შემცირდა ჰეროინის მოხმარება და ასევე შემცირებულია ეგრეთ წოდებული კრაკაძილის, ჯეფის და ვინტის მოხმარება. თუმცა გამოვლინდა ახალი მცენარე, რომლისგანაც კუსტარული ნარკოტიკული ნივთიერება მზადდება და მისი მოხმარება ნარკოტიკის პრობლემურ მომხმარებელთა მეხუთედმა დაასახელა. კვლევის წინა რაუნდების მიხედვით ინექციური ნარკოტიკების მომხმარებლების უმრავლესობა 62.3% საშუალოდ 4 კაცისგან შემდგარი რეგულარული საინექციო ჯგუფის წევრია. 2015 წელთან შედარებით შეიცვალა ინექციური ნარკოტიკების მოხმარების სიხშირე. კერძოდ 25%-დან 30%-მდე გაიზარდა იმ რესპონდენტების რაოდენობა, ვინც აღნიშნავს, რომ კვირაში ერთხელ, კვირაში რამდენჯერმე ან ყოველდღიურად მოიხმარდა ნარკოტიკებს. მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია იმავდროულად მკურნალობის სტატისტიკა და რამდენად იზრდება ამ შემთხვევაში იმ პირთა რაოდენობა, ვინც შესაბამისი სერვისები, სამედიცინო სერვისები არ გვაქვს. კვლევა ამბობს, რომ 2015 წელს ბოლო კვლევის მიხედვითაც გამოკითხულთა მხოლოდ 6.8%-ს ჰქონდა ჩატარებული რაიმე ტიპის მკურნალობა. უმეტეს
შემთხვევაში ნარკოტიკის მომხმარებლები თვითმკურნალობის ან ახლობლების დახმარების იმედად არიან. შესაბამისად, სამკურნალო დაწესებულებების ხელმისაწვდომობა ერთ-ერთი უმთავრესი საკითხია. აღნიშნული მონაცემებიდან გამომდინარე, კვლევა რასაკვირველია იძლევა რეკომენდაციებსაც მთავარ საჭიროებებს შორის მოხდა აიდ და C ჰეპატიტის ვირუსებზე ტესტირებისა და კონსულტირების სერვისებით სარგებლობის გაზრდა, ინექციური ნარკოტიკების მომხმარებლების ინფორმირებულობის დონის მომატებისა და გაცვლითი საველე საქმიანობის გაფართოების გზით. ნემსების, შპრიცების გაცვლის პროგრამის შესახებ ინფორმირებულობის დონის ამაღლება, ასევე ახალგაზრდა ინექციური ნარკოტიკების მომხმარებლებზე ორიენტირებული სპეციფიკური კომპლექსური პრევენციული პროგრამების შექმნა და მისი განხორციელება. რეკომენდაციებს შორის ასევე მოხდა ჩანაცვლებითი თერაპიის სერვისების გაფართოება, ოპიუმის ჯგუფის პრეპარატებზე დამოკიდებულ ნარკოტიკების მომხმარებელთა ხელმისაწვდომების გაუმჯობესებისთვის და ასევე ინექციური ნარკოტიკების მომხმარებლებისთვის დეტოქსიკაციური და სარეაბილიტაციო მომსახურების ხელმისაწვდომების გაზრდა. სწორედ ამ თემაზე უნდა განვაგრძოთ ახლა პირდაპირ ეთერში საუბარი ფსიქიკური ჯანმრთელობისა და ნარკომანიის პრევენციის ცენტრის ხელმძღვანელის მოადგილე და ასევე სამედიცინო უნივერსიტეტის პროფესორი ხათუნა თოდაძე იმყოფება ჩვენთან ერთად. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. ვეცადეთ რომ თავარი ასე ვთქვათ ნებები გამოგვევლინა კვლევაში. თუ შეიძლება რომ თქვენ გითხრათ როგორია მონაცემები ყოველწლიურად ტარდება პრინციპში რაღაც ინტერვალობით ამ ტიპის კვლევები. რას აჩვენებს მონაცემები, რაც ნახეთ მზარდია, თქვენ როგორ უყურებთ ამ პრობლემას და რა არის მთავარი ხარვეზი, რაც აუცილებლად მოსაგვარებელია? პირველ რიგში უნდა მოგახსენოთ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ბოლო წლების განმავლობაში ეს კვლევა ტარდება. სულ 3-ჯერ ჩატარდა, მანამდე ჩვენ საერთოდ არ ქონდა მონაცემები და ხანდახან რაღაც ისეთ ასტრონომიულ და აბსურდულ ციფრებს ასახელებდნენ ხოლმე მათ შორის სპეციალისტები. ეს კვლევები, რომლებიც არის დაფუძნებული საერთაშორისო მეთოდოლოგიაზე და რომლებიც ჩატარებულია სწორედ საერთაშორისო ექსპერტების მიერ ტრენირებული ადამიანების და ისინი მონაწილეობენ შემდეგ აი ამ კვლევების განხილვაში და შეფასებაშიც არა მეტნაკლებად და შეიძლება ითქვას რომ სანდოა იმ დონეზე რა დონეზეც თქვა სანდოა მსგავსი კვლევები სხვა ქვეყნებშიც ძალიან მნიშვნელოვანია ის რომ ეს გვაძლევს ეს კვლევების საშუალებას რომ შევადაროთ ჩვენი მდგომარეობა ვთქვათ სხვა განსაკუთრებით ევროპის ქვეყნების მდგომარეობას, როგორც ნარკოტიკების მოხმარების თვალსაზრისით, ასევე ნარკოტიკების მოხმარებასთან დაკავშირებული ზიანის თვალსაზრისით და იმ სერვისების მიხედვით, რომელიც მიეწოდებათ ნარკოტიკების მომხმარებლებს სხვადასხვა ქვეყანაში. ახლა უნდა გითხრათ ერთი რაღაცა, რომ პრევალენტობა ნამდვილად ძალიან მაღალია ჩვენს ქვეყანაში. აი თუ შევადარებთ არა სხვა ქვეყნებს, შარშანდელი მონაცემებით ახლა წლევანდელი ჯერ ყველას არ გამოუქვეყნებია, სამწუხაროდ მსოფლიოში იმ ქვეყნების შორის, რომლებიც მსგავს კვლევებს ატარებენ და აქვეყნებენ შემდგომ ასაჯაროვებენ ამ კვლევებს, სამწუხაროდ მესამე ადგილზე ვართ, არც თუ ისე საპატიოა, როცა ეს ნარკოტიკების მოხმარებას და მის გავრცელებას ეხება არა მსოფლიოში. ჩვენს წინ არის რუსეთი და სეიშელის კუნძულები. წელს ძალიან დიდი მსჯელობა იყო ამასთან დაკავშირებით თვითონ ამ კონსენსუს მიტინგზე, რომლის წევრიც მე ვიყავი, ისევე როგორც სპეციალისტები სხვადასხვა დარგიდან, რომლებსაც აქვთ შეხება ნარკოტიკების მომხმარებლებთან, თუ რამდენად